ჩვენ გვაქვს ჩართვა სპექტრის საჩხერის ფილიალიდან, სადაც უკვე დღეს მხატვრული კვეთის მიმართულების სტუდენტებმა დაასრულეს სწავლა და დღეს მოხდება სერტიფიკატების გადაცემა. მინდა ყველა მათგანს უსურვო წარმატება, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საჩხერეში ესეთი მაღალი დონის მიმართულება არის, მუშაობს და არა მხოლოდ დღეს მხატვრული კვეთა, არამედ სხვადასხვა მიმართულებები მუშაობს. მე მინდა მადლობა გადავუხადო თითოეულ მსმენელს თქვენი სახით, გადავუხადო მადლობა ბატონ მურმანს, თქვენს პედაგოგს, გურუს, რომელიც შესანიშნავი პედაგოგი გახლავთ და ხის მხატვრული კვეთის და სადრგლო მიმართულებას ბატონი მურმანი ასწავლის. ესევე მინდა გითხრათ ინფორმაცია და უთხრა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ინფორმაცია, რომ ჩვენ გამოვაცხადეთ უკვე რეგისტრაცია კოლეჯში ახალი მიღების, სადღაც 6 ივლისს უნდა დავიწყოთ სწავლება, 5 ივლისის ჩართულობით მოხდება რეგისტრაცია ოთხ მიმართულებაზე, ეს არის ხის მხატვრული კვეთა, სადურგლო მიმართულება, შედუღებადი ენერგეტიკის მიმართულებაზე. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება. მე როგორც ვიცი, ძალიან ბევრი მსურველი არის და უკვე დაწყებულია რეგისტრაცია და ბევრი ზარი შემოდის, ბევრი მსურველი მოდის. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ჩვენ არა მარტო ამ მიმართულებაზე, არამედ გვაქვს იდეა, რომ შემოდგომაზე კიდევ უფრო გავაფართოვოთ სპექტრის საჩხერის ფილიალი. შესაბამისად დავამატოთ ახალი მიმართულებები, ვფიქრობ, კონსულტაციები გამოვლილი გვაქვს და არის რაღაც მიმართულები, რომელზედაც მოთხოვნა რაიონში, მუნიციპალიტეტში და არა მხოლოდ ჩვენს მუნიციპალიტეტში, ამ შემთხვევაში საჩხერეში, არამედ ჭიათურიდან, იგივე ონიდან არის მოთხოვნები, შესაბამისად დავამატებთ რამოდენიმე ახალ პროფესიას, ანუ გავფართოვდებით, კიდევ უფრო ბევრი საინტერესო სიახლე გვექნება, რაც არის მნიშვნელოვანი როგორც ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის და მათი განვითარებისთვის და მათი კეთილდღეობისთვის, ესევე ბუნებრივია მთელი ქვეყნის განვითარებისთვის და ეკონომიკის განვითარებისთვის. ამიტომ გვინდა რომ ბევრი საინტერესო პროფესიები შემოვიტანოთ და დავამატოთ. ამიტომ ვთხოვ ყველა მსმენელს, მათ შორის ონის და ჭიათურის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს, რომ მათ ისარგებლონ ამ შესაძლებლობებით და სწავლა გახლავთ უფასო, გადასახადი არაფერი არ არის, სახელმწიფო არის მთავარი დონორი, ამიტომ შეუძლიათ რომ მოვიდნენ და შესაბამისი სასურველი პროფესიები შეარჩიონ. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადოთ ჩვენ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ შეარჩიეთ კოლეჯი სპექტრი და მიიღეთ შესაბამისი სპეციალობა. ეხლა კი თქვენი ნებართვით მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადო ბატონ როლანდს, რომელიც გახლავთ საჩხერის მუნიციპალიტეტის სპექტრის ფილიალის ხელმძღვანელი და დავიწყოთ სერტიფიკატების გადაცემა ბატონ როლანდს. ჩვენ ერთად გადმოგცემთ ამ სერტიფიკატებს. დიახ. მოგესალმებით, ბატონი ვალერიან კიპაროიძე. ბატონი ვალერიანი, აპლოდისმენტები ბატონ ვალერიანს. ბატონი ვალერიან. წარმატებები ბატონ ვალერიანს და თქვენთან. ლუკა მაკასარაშვილი. მობრძანდით, გადაიცით. ბატონ ლუკა. წარმატებები ბატონ ლუკა. ირაკლი გაბაძე. ბატონო ირაკლი. წარმატებები. დიტო კაპანაძე. ბატონო დიტო. წარმატებები ბატონო დიტო. რამაზ ციხისელი. ბატონო რამაზ. წარმატებებს გისურვებ და მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი რო აგირჩიეთ. მადლობა თქვენ. გაიხარეთ. ზვიად იაკობიძე. ბატონო ზვიად. წარმატებები. კახაბერ კაპანაძე. ბატონო კახა, წარმატებებს გისურვებ. მამუკა მაკასარაშვილი. ბატონო მამუკა. წარმატებები. ლაშა ტელეფონი. ბატონო ლაშა. წარმატებები ბატონო ლაშა. ბესიკ გაბრიკიძე. ბატონო ბესიკ. მინდა წარმატებები გისურვოთ. კიდევ ერთხელ ყველა თქვენთაგან წარმატებები ბატონო მურმან, მობრძანდით აქეთ. მადლობა ბატონ მურმანს, შესანიშნავ პედაგოგს, აპლოდისმენტები. ბატონ როლანდ ცხირტლაძეს, რომელიც არის ხელმძღვანელი და ძალიან შესანიშნავად ხელმძღვანელობს ამ ფილიალს და კიდევ გვაქვს იდეა, რომ როგორც გითხარით, დასაწყისში გავფართოვდეთ, კიდევ ბევრი საინტერესო რამე შემოვიტანოთ, ამას გვპირდებით, რომ საჩხერის ფილიალი იქნება განსაკუთრებულად ისეთი დონის, რასაც გავაფართოვებთ, ისეთივე დონის ლაბორატორიებს შემოვიტანთ, როგორი დონის ლაბორატორიებიც დღეს უკვე საჩხერის სპექტრის ფილიალს გააჩნია. მე პედაგოგებს მადლობა მინდა გადავუხადო როგორც ენერგეტიკის, ესევე შედუღების ბატონებს, ორივე ბატონი პაატა ამ შემთხვევაში და შესაბამისად მინდა უსურვო მათ, რომ 6 ივლისიდან. ჩვენ აქ გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი უკვე სასწავლო პროცესი, სადაც დაახლოებით ექვსი ჯგუფი მიიღებს მონაწილეობას, რაც არის ძალიან მდიდრი, თითო ჯგუფში 15 ადამიანი იქნება მიღებული, ესე რომ წარმატებები უნდა უსურვო მომავალ მსვენელებს და ჩვენს პედაგოგებს. კიდევ ერთხელ დიდი წარმატება ყველა თქვენთაგან. გაიხარეთ. გაიხარეთ..